გამარჯობა, მე ვარ დავით კუკავა, ეს არის პოდკასტი საუბრები საქართველოზე. ვაგრძელებთ გადაცემას აფხაზეთის კუთვნილების, აფხაზეთის წარმოშობის და აფხაზთა იდენტობის შესახებ. ეს არის გადაცემის მეორე ნაწილი და ვაგრძელებთ საუბარს ლეონის მემკვიდრეებზე. ეხლა მე როგორც წინა გადაცემაშიც აღვნიშნე ზოგადად ასე ვაპირებ მომავალშიც მე არ ვლაპარაკობ წმინდა ქრონოლოგიურად ამა თუ იმ ისტორიული მოვლენის ან ამა თუ იმ ისტორიული პიროვნების შესახებ. მე მირჩევნია ვისაუბრო გაკვრით მათ შესახებ, მაგრამ ვისაუბრო სიღრმისეულად იმ შედეგების და იმ მიზეზების შესახებ, თუ რამ წარმოშვა ეს კონკრეტული ისტორიული ფაქტი, ან რა მოყვა შედეგად ამ კონკრეტული ისტორიულ ფაქტს. ამჯერადაც მე გეუბნებით გიყვებით ამბებს ლეონის შთამომავლების შესახებ. Კერძოდ და ყველა მათგანზე რა თქმა უნდა არ შევჩერდები და რა თქმა უნდა ყველა მათგანზე ვიზეც შევჩერდები იმათგანაც ყოველ დეტალს მათი ცხოვრების და მათი ბიოგრაფიის რა თქმა უნდა არ მოუყვები. ამ შემთხვევაში მე დამაინტერესა განსაკუთრებით რამდენიმე მეფემ. Კერძოდ პირველ რიგში დამაინტერესა ლეონ მეორის ვაჟმა დემეტრე მეორემ, რომელიც მისი ლეონის უფროსი ვაჟის თეოდოს მეორის შემდეგ მართავს ქვეყანას. დემეტრე მეორე რითი არის საინტერესო? დემეტრე მეორე იმით არის საინტერესო, რომ ის იბრძვის საქართველოს გაერთიანებისთვის. ანუ თქვენ აქ უნდა მიაქციოთ ყურადღება, რომ საქართველოს სხვადასხვა სამეფოების და სამთავროების, საერისთავოების გაერთიანებისთვის ბრძოლა არ დაუწყია დავით კურაპალატს და მის აღზრდელს ბაგრატ მესამეს. ამ ეს ბრძოლა დაიწყო ბევრად ადრე. ანუ როგორც ხედავთ, ეს ბრძოლა დაიწყო უკვე ლეონ მეორემ და მისმა შთამომავლებმა კიდევ უფრო მეტად გამოკვეთეს ამ ბრძოლის ხაზი. აი უყურეთ რას აკეთებს დემეტრე მეორე, აფხაზთა მეფე დემეტრე მეორე. ის იბრძვის აქტიურად, იბრძვის დამოუკიდებლობის შენარჩუნებისთვის, ის იბრძვის ბიზანტიელების წინააღმდეგ, ამარცხებს მათ ხელახლა და ის ასევე იბრძვის ბუღათურგის წინააღმდეგაც, ანუ არაბების წინააღმდეგაც და შესაბამისად არამხოლოდ ინარჩუნებს თავის სამეფოს და მოუკიდებლობას, არამედ ის იბრძვის ქართლში არაბთა განდევნისათვის, განსადევნად. ანუ აფხაზთა მეფე იბრძვის იმისთვის, რომ არამხოლოდ თავისი სამეფო დასავლეთ საქართველოს დღევანდელი ტერიტორია, არამედ ქართლი, ანუ აღმოსავლეთ საქართველოს იქნეს განთავისუფლებული, გაწმენდილი უცხო ძალებისგან, უცხო ოკუპანტებისგან. და ამას აკეთებენ, რა თქმა უნდა, იმ პოზიციიდან, რომ თვითონ თვლიან თავიანთ თავს ამ მიწების მეპატრონედ. მაგრამ არა როგორც უცხოელ მეპატრონედ, არა როგორც ვიღაც გადამთიელად, არამედ შინაურად. მოკლედ ამ სიტყვების გამეორება ხშირად მომიწევს, იმიტომ რომ მუდმივად ვამტკიცო, რომ აფხაზთა მეფეები არიან ქართველი მეფეები პოლიტიკურად, ეთნიკურად, რელიგიურად, ესენი არიან ქართველი მეფეები. ამის მტკიცება სამწუხაროდ გვიწევს 21 საუკუნეშიც, ვინაიდან ასეთ უსუსურ პოზიციაში ჩაგვაყენა მტერმა. მაგრამ არ არის პრობლემა, ჩვენ უნდა დავიცვათ სწორედ ეს პოზიცია, ჩვენ უნდა დავიცვათ სწორედ ეს სიმართლე, რა სიმართლეც ჩვენს მხარეს არის. დემეტრე მეორეს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან არსებითი გადაწყვეტილება, რაც კიდევ ერთხელ მე რამდენად უსვამს ხაზს მის ქართველობას.
არის კერძოდ ის რომ მან გრიგოლ ხანძთელს თხოვა დასავლეთ საქართველოში, ანუ აფხაზთა სამეფოში აეშენებინა ქართული მონასტერი. ვეკითხები ტვინნაღრძობ აფსუა ისტორიკოსებს, მათ ზურს უკან დგომ რუს ისტორიკოსებს და უბედურ ქართველ ისტორიკოსებს, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ აფხაზთა სამეფო ეს იყო აფხაზების და ქართველების ერთობლივი სამეფო. ვეკითხები ამ ადამიანებს, თუ დემეტრე მეორე არის აფსუა, ადიღეური ტომის წარმომადგენელი, რატომ იკლავს ეს აფსუა მეფე საქართველოს გაერთიანებისთვის თავს და პლუს ამას რატომ იკლავს თავს ეს აფსუა მეფე აფხაზთა სამეფოს ტერიტორიაზე ქართული მონასტრების მშენებლობაზე, სადაც ეს მონასტრები გარდაიქმნებიან დროთა განმავლობაში ქართული წიგნიერების ცენტრებად. და სწორედ ამ მონასტრებიდან, გრიგოლ ხანძთელის მიერ დაარსებული მონასტრებიდან ხდება სრულიად საქართველოს ერთ მუშტად, ერთ ქვეყნად შეკვრა და გაერთიანება. რატომ აკეთებს ამას აფსუა დემეტრე მეორე? იმიტომ რომ ეს აფსუობა არის აბსურდი და რომ ეს მეფე არის ისეთივე ქართველი მეფე, როგორც მაგალითად დავით აღმაშენებელი ან თამარი. ამაშია მთელი ხიბლი, ამაშია მთელი სიმართლე და ჭეშმარიტება. ავიღოთ კონსტანტინე მესამე. ეს არის უკვე მეათე საუკუნის მეფე, რომელიც მოღვაწეობს მეათე საუკუნეში, დემეტრე მეორე მეცხრე საუკუნეა. და ნახოთ თუ რას აკეთებს კონსტანტინე მესამე. კონსტანტინე მესამე ებრძვის არაბებს, იკავებს ქართლს, იკავებს კახეთს, ებრძვის სომეხთა მეფე სმბატ პირველს, რომელიც სხვათა შორის ერთ-ერთ ბრძოლაში ატყვევებს კონსტანტინე მესამეს, მაგრამ რამდენიმე თვის შემდეგ ის იძულებული ხდება გამოუშვას აფხაზთა მეფე, გაათავისუფლოს და ამის შემდეგ, და სხვათა შორის გათავისუფლების ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ სმბატი ფიქრობდა, მას ჰქონდა შიში, რომ კონსტანტინეზე უფრო ჭკვიანი და ძლიერი მეფე მოვიდოდა აფხაზთა სამეფოს სათავეში. თუმცა ის შეცდა კონსტანტინე მესამე შეფასებაში, ვინაიდან კონსტანტინე მესამე აღმოჩნდა ძალიან ძლიერი მეფე. ამასობაში, სანამ ეს ბრძოლა ბრძოლას აწარმოებდა ქართლის დასაკავებლად, ქართლის შემოსაერთებლად, ამასობაში ეს სომეხთა მეფე სბატ პირველი მოკლეს არაბებმა და ამის შემდეგ უკვე კონსტანტინე მესამემ არ შეაჩერა არანაირად ბრძოლა აღმოსავლეთ საქართველოსთვის და მან კახეთის ქორეპისკოპოსთან ერთად, ანუ იგულისხმება, რომ კახეთი უკვე მისი მორჩილია ქართლთან ერთად, ამ კახეთის ქორეპისკოპოსთან ერთად კონსტანტინე მესამე იკავებს ჰერეთსაც. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ეს გაერთიანების პროცესი, ანუ ასე უნდა შევხედოთ ამ პროცესს, ეს არის საქართველოს გაერთიანებისთვის დაწყებული ბრძოლის პროცესი. და როგორც ისტორიოგრაფია გვასწავლის და გვეუბნება, კონსტანტინე მესამის მიერ ჰერეთის დაკავებით მყარდება მთელ საქართველოზე, აღმოსავლეთ საქართველოზე ამ კონკრეტულ შემთხვევაში და დანარჩენ საქართველოს სამხრეთზეც მყარდება აფხაზთა სამეფოს დომინაცია, აფხაზთა სამეფოს ჰეგემონია, და ეს გრძელდება მეათე საუკუნის უკანასკნელ მეოთხედამდე. ანუ პრაქტიკულად ეს გრძელდება დავით კურაპალატამდე, რომელმაც უკვე გამოზარდა ბაგრატ მესამე და
Pagrat mesamis meshoobit, tlianat mohta, teli sakartvelos gaertianeba, ratkma unda tbilisi da tbilisis saamiros gamuklebit, romelits ukve mogvianebit David აღმაშენებელის გასათავისუფლებელია. Ახლა რა მინდოდა ამ ყველაფრით მეთქვა? Აი თქვენ თვითონაც ხედავთ, თქვენ თვითონაც შეგიძლიათ თავისუფლად გამოიტანოთ დასკვნა, რომ აფხაზთა მეფეები დაწყებული ლეონ მეორედან, დამთავრებული უსინათლო თეოდოს მესამით, რომელიც უკანასკნელი მეფეა აფხაზთა, ყველა მეფე მოწადინებულია იმაში, რომ მოახდინოს მთელი საქართველოს ქართული სამეფოების და საერისთავოების თავის ესე იგი ხელში მოქცევა და თავის ირგვლივ გაერთიანება. Ანუ რა თქმა უნდა ის არის ყველაზე ძლიერი მონარქია, რა თქმა უნდა ის არის ყველაზე ძლიერი ძალა და ამიტომ თავის გარშემო ქმნის ცენტრი, ანუ ცენტრი არის თვითონ და თავის გარშემო აერთიანებს დანარჩენ სამეფოს აერისთავოებს. Ამ დროს უნდა ვიცოდეთ, რომ ქართლი უკვე დიდი ხანია რაც სამეფო არ არის, ქართლი არის საერის მთავრო და მას მართავენ საერის მთავროც არის და მერე საერისთავოც არის, ანუ გარკვეულ პერიოდის განმავლობაში ერის მთავარი მართავდა და შემდეგ უკვე აფხაზთა მეფეების გაძლიერების ეპოქაში უკვე აფხაზთა მეფეები თავიანთ როგორც წესი თავიანთ შვილებს, ანუ უფრო მეტად თავიანთ ძმისშვილებს ნიშნავენ ქართლის ერისთავებად. ეხლა რატო ვამბობ ამას და რატო უსვამ ამას ხაზს? Ai აკიმარხება, როგორც იტყვიან ხოლმე ძაღლის თავი, თუ რატომ უწოდებდნენ შუა საუკუნეებში არამხოლოდ ქართულ, არამედ უცხოურ, კონკრეტულად ევროპულ წყაროებში და არამხოლოდ ევროპულში საქართველოს მთლიანად, მთელ საქართველოს აფხაზეთს და ყველა ქართველს აფხაზს. Სწორედ ეს არის მიზეზი, ანუ ის, რომ აფხაზეთმა, აფხაზთა სამეფომ ამ დროისთვის მოახდინა სრული ჰეგემონია მთელ საქართველოზე და შესაბამისად სიტყვა აფხაზეთი იქცა არამხოლოდ დასავლურ ქართული სამეფოს, არამედ მთლიანად მთელი ქართული სამეფოს საერისთავოების ზოგად საერთო სახელად. Ანუ აფხაზეთი არის ზუსტად იხმარება ამ ეპოქაში და მომდევნო ეპოქაშიც და ჩვენ ნახავთ ამას, მომდევნო ეპოქაშიც, ანუ გაერთიანებული საქართველოს ეპოქაშიც აფხაზეთი, სიტყვა აფხაზეთი გამოიყენება საქართველოს სინონიმად. Სწორედ ამას ამბობდა ნეტარხსენებული მეცნიერი პავლე ინგოროყვა თავის გიორგი მერჩულეში. Სწორედ ამას ამტკიცებდა. Და შესაბამისად სიტყვა აფხაზი გადაიქცა არა ეგრისელის, არა მხოლოდ დასავლეთ ქართველის, ანუ ეგრისელის სინონიმად, არამედ გადაიქცა მთლიანად, ზოგადად ყველა კუთხე კუნჭულში მცხოვრები ქართველის სინონიმად. ამით არის ზუსტად, ამით აიხსნება ის გარემოება, რომ ნიზამი განჯელი, რომელიც ცხოვრობდა განჯაში, ეს უდიდესი შუა საუკუნეების უდიდესი პოეტი, რომლის ეროვნებაზეც დავა აქვთ აზერბაიჯანელებს და ირანელებს და ასე შემდეგ, იქ არის რაღაც გარკვეული ვერსიები მის ეთნიკურობასთან დაკავშირებით, თუმცა არ აქვს მნიშვნელობა. მოკლედ, ეს ადამიანი არის ძალიან დიდი პოეტი, ეს არის შოთას წინამორბედი პოეტი, მე-11 საუკუნის პოეტია და ის ამბობს, ერთ-ერთ თავის ჩანაწერი აქვს ასეთი, სადაც ამბობს, რომ აფხაზებმა შეაწუხეს. Ანუ განჯა, ესე იგი, იმ დროს იყო, ჯერ კიდევ არ იყო შემოსული საქართველოს ტერიტორიაში, იმ დროს იყო მოსაზღვრე, საქართველოსთან მოსაზღვრე რეგიონის ქალაქი და ეს დიდი პოეტი თავის ჩანაწერში, თავის დღიურში აღნიშნავს, რომ აფხაზებმა შეაწუხეს. Ანუ ამ შემთხვევაში ის სიტყვა აფხაზს იყენებს ქართველის სინონიმად. ჩვენ ვიცით, რომ მოგვიანებით, როდესაც უკვე აღმოსავლეთ საქართველოზე გადავიდა დომინაცია,
და ჰეგემონია სწორედ ამის გამო ქვია დღეს ჩვენს ქვეყანას საქართველო. Რომ დარჩენილიყო ჰეგემონია დასავლურ ქართული, ანუ აფხაზური ჰეგემონია, დღეს ჩვენს ქვეყანას ერქმეოდა მთლიანად, მთელს ჩვენს ქვეყანას ერქმეოდა აფხაზეთი და თითოეულ ქართველს ერქმეოდა აფხაზი. Ამის დასტური კიდევ იმისა, რომ აფხაზეთი საქართველოს სინონიმად გამოიყენებოდა, არის ის, რომ ძალიან ბევრ ევროპულ წყაროში დავით აღმაშენებელი, აი წარმოიდგინეთ, ისეთი მეფეები უკვე გაერთიანებული საქართველოს და არა მხოლოდ გაერთიანებული საქართველოს, არამედ ოქროს ხანის საქართველოს მეფეები, დავით აღმაშენებელი და თამარი, სხვებზე რომ არაფერი ვთქვათ, მოიხსენიებიან როგორც აფხაზეთის, ანუ ევროპული მაშინდელი სახელწოდება რო გამოვიყანოთ, ავაზგის, ანუ ავასკის მეფეებად. დაიმახსოვრეთ ეს ორი სახელი, ავაზგია და ავასკია, ანუ აბაზგია, აბაზგეთი და ავასკეთი, აბასკეთი. შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ არც ერთი ეს დასახელება არ არის აბსურდული. ეს არის წმინდა ქართული დასახელება და მივადექით თვითონ აფხაზეთის ტერმინოლოგიას, ანუ აფხაზეთის სიტყვა, აფხაზეთის მნიშვნელობას. ამაში ჩვენ ძალიან გვეხმარება მეგრული და სვანური ენები. აქვე პატარა რეპლიკას გავაკეთებ, სწორედ ამიტომ არის აუცილებელი ამ ქართველური ენების შენარჩუნება და მათი შენახვა მომავალი თაობებისთვის. დააკვირდით, სიტყვა აფხაზეთი მეგრულად არის სააფხაზო. ასე ქვია მეგრულად აფხაზეთ, სააფხაზო. სიტყვა რა არის ამ სიტყვის ფუძე? ამ სიტყვის ფუძე არის აფხა. აფხა მეგრულად ნიშნავს ზურგის ნაწილს, ბეჭს. და ასევე ის შეიძლება გამოყენებული იქნეს მაღლობის რაღაც მთიანი ადგილის აღსანიშნავად. ამაში, აი ამ იმას, რა ქვია, ამ ტერმინის, ამ სიტყვის განმარტებაში კიდევ უფრო მეტად გვეხმარება სვანური ენა. კერძოდ როგორ? სვანურად მეგრელს ქვია, ანუ სამეგრელოს ქვია ზან. აი დააკვირდით, სამეგრელო სვანურად არის ზან. ეს არის უმნიშვნელოვანესი და უდიდესი ინფორმაციის მატარებელი ენა, სვანური, ისევე როგორც მეგრული. და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ამ ენების შენარჩუნება და მათი განვითარება აუცილებელია ჩვენი ქვეყნის წინსვლისთვის, ჩვენი ქვეყნის ისტორიის ძალიან ღრმა და უცნობი, ესე იგი, კუთხე კუნჭულების გამოსააშკარავებლად და ნათლის მოსაფენად ბევრი რაღაცისთვის. სიტყვა ზან რას გაგონებთ? გაიხსენეთ ძველი კოლხეთის ენას რა ერქვა? ზანური, ხო? ესე იგი, ეს არის უძველესი სიტყვა, რომელიც შეინარჩუნეს სვანებმა სვანურ ენაში და ამ სიტყვით ისინი მოიხსენიებენ სამეგრელოს, რაც იმას ნიშნავს, რომ სამეგრელო ნამდვილად დადასტურებულად, ეს არის უძველესი კოლხური გენეტიკის მატარებელი ტერიტორია და ხალხი. ხოლო მეგრელს სვანურად ქვია ზანარი. ახლა, ანუ ზანარი, ანუ ზანელი. ახლა ნახეთ, აფხას სვანურად ქვია აფხაზანარი. ესე იგი, და სვანურად აფხა, ისევე როგორც მეგრულად, ნიშნავს ბეჭს და ამავე დროს ნიშნავს მთაგორიან ადგილს. ანუ სვანურმა ენამ გაგვიშიფრა აფხაზის სიტყვა, აფხაზის მნიშვნელობა. კერძოდ, როგორც გითხარით, მეგრელს სვანურად ქვია ზანარ, ხოლო აფხაზ
ჰქვია აფხაზანარი. Ვინ არის აფხაზი? Თუ ჩვენ გავშიფრავთ, თარგმნით ამ სვანურ, მის სვანურ დასახელებას, ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ აფხაზანი, აფხაზანარი სხვა არა ვინა, თუ არა მთიელი მეგრელი. აი ასე იშიფრება მეგრულად და სვანურად ეს სიტყვა. ეხლა რაც შეეხება, აქვე უნდა აუცილებლად, მე რო არ დამავიწყდეთ, აქვე უნდა ვთქვა აუცილებლად ტერიტორიის შესახებ, საიმ, კერძოდ საზღვრის შესახებ აფხაზეთსა და სამეგრელოს შორის. და ჩვენ აღმოვაჩენთ, ეს ალბათ, ნუ რა თქმა უნდა, ბევრმა თქვენგანმა ისედაც იცის, მაგრამ ზოგადად ვამბობ, ბევრისთვის, განსაკუთრებით ახალი თაობის წარმომადგენლებისთვის ეს ინფორმაცია არ არის ცნობილი და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამის თქმა. ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ უმრავლესი ტერიტორია, ყოველ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი ტერიტორია დღევანდელ აფხაზეთში, ანუ იმაში, რასაც 91 წლის 22 დეკემბრის მდგომარეობით ერქვა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი მისი ტერიტორიის ეკუთვნის ისტორიულად ოდიშის სამთავროს, ანუ სამეგრელოს. ეხლა რა ტერიტორიაზეა საუბარი? ეს არის ტერიტორია დინარე ენგურიდან ანაკოფიამდე, ანუ ახალ ათონამდე. ანუ რა გამოდის? მთელი ეს გუდაუთა, სოხუმი, გულრიფში, ტყვარჩელი, ოჩამჩირე და გალი არის ისტორიული სამეგრელოს ტერიტორია. რატო აქვს მნიშვნელობა ახლა ამაზე ლაპარაკს, რატო აქვს მნიშვნელობა ამის ხაზგასმას? Ну, ხო შეიძლება გაგიჩნდეთ ბუნებრივი, ასე ვთქვათ, კითხვა, პროტესტი, რომ რა მნიშვნელობა აქვს ამ ტერიტორიების ასე გამოყოფას, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ სამეგრელოც საქართველოა, აფხაზეთიც საქართველოა. გეთანხმებით აბსოლუტურად, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ყველაფერი ამ ტერიტორიის შესახებ, მათ შორის ისიც, თუ რომელ მხარეს, რომელ რეგიონს რომელი მიწები ეკუთვნოდა და რატომ მოხდა ამ მიწების ერთი რეგიონიდან მეორე რეგიონის ხელში გადასვლა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია აფხაზეთის შემთხვევაში. შეიძლება იმერეთსა და გურიას შორის, ან დაუშვათ გურიასა და აჭარას შორის, ამას არ ქონდეს არსებითი მნიშვნელობა, მაგრამ აფხაზეთსა და სამეგრელოს შემთხვევაში ამას აქვს დიდი მნიშვნელობა. ვინაიდან ეს მიწების, ასე ვთქვათ, გადასვლა ერთი ხელიდან მეორეში, ანუ სამეგრელოდან აფხაზეთის ხელში, არ მომხდარა შემთხვევითი რაღაც უბრალო ფეოდალური იწილო-ბიწილო შედეგად, ანუ ფეოდალური ბომების და ბრძოლების შედეგად, თუმცა ესეც იყო, რა თქმა უნდა, შუა საუკუნეებში ეს ფაქტორიც იყო. მაგრამ ამ ყველაფერში ურევია უკვე უცხო ხელი და ამიტომ არის მნიშვნელოვანი ამის ხაზგასმა, თუ რომელი ტერიტორიებია სინამდვილეში მეგრული და რომელი ტერიტორიებია სინამდვილეში აფხაზური. ჩვენ როგორც აღვნიშნე უკვე ვიცით, რომ ესე იგი აფხაზი, სიტყვა აფხაზი და სიტყვა აფხაზეთი, ეს არის აბსოლუტურად ქართული, ქართველური სიტყვები. რა თქმა უნდა, მას აქვს ძველი კოლხური და შესაბამისად მეგრული და სვანური ფუძე და შესაბამისად ამენებზე აიხსნება კიდევაც მისი ამ სიტყვების მნიშვნელობა. საგულისხმოა ის ფაქტი, რომ დღევანდელ დღესაც კი, როდესაც მეგრელი ადამიანი ლაპარაკობს მაგალითად გალში ან ოჩამჩირეში წასვლაზე, ის არ ამბობს, რომ ის მიდის აფხაზეთში. ის ამბობს, რომ ის მიდის გაღმა. ანუ მეგრული სიტყვა, რომ გამოვიყენოთ, მელე. მელე ნიშნავს გაღმას. და რატომ ამბობს სიტყვა მელეს? ნაცვლად სიტყვა, დაუშვათ, მეგრულად აფხაზეთი არის ააფხაზო, ხო? ნაცვლად სააფხაზოსი ან აფხაზეთისა, რატომ ამბობს სიტყვა მელეს?
ეს არის ზუსტად გამოძახილი იმ წარსულისა, როდესაც ეს ტერიტორიები ითვლებოდა არა აფხაზეთად და სინამდვილეში იყო ნამდვილად არა აფხაზეთი, არამედ ეს იყო ენგურს გაღმა ოდიშის ტერიტორიები, ანუ ეგრეთ წოდებული იმიერ ოდიში. Სწორედ ამით არის ეს ყველაფერი გამპირობებული და თქვენ ხედავთ, რომ ეს დღესაც კი არის შენარჩუნებული, ან ეს გამოძახილი ამ ისტორიული სინამდვილის. ეხლა რატო გვჭირდება ეს? Როგორც ადრე დავსვიქ ეს კითხვა, თუ რატო გვჭირდება ამის ხაზგასმა? ამის ხაზგასმა გვჭირდება იმიტომ, რომ მე-15 საუკუნის დასაწყისიდან დაიწყო სინამდვილეში აბსურმა ტომებმა საქართველოში, კერძოდ აფხაზეთის ტერიტორიაზე, ჩრდილო-დასავლეთ საქართველოდან, ანუ ჩრდილოეთ კავკასიიდან შემოსვლა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ეს არის ძალიან ტრაგიკული მომენტიც. ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ აფხაზეთში, აფხაზეთიდან ქართველების განდევნაზე, მათ გენოციდზე და ასე შემდეგ, თქვენ უგონიათ, რომ ეს მხოლოდ 92-93 წლებში მოხდა, ანუ მხოლოდ მე-20 საუკუნის ბოლოს მოხდა. ანალოგიური დევნა, გენოციდი და ანალოგიური ტრაგედია მოხდა მე-15 საუკუნის დასაწყისშიც და შემდგომ მე-16, მე-17 საუკუნეებშიც გრძელდებოდა ნაწილობრივ ეს პროცესი. კერძოდ, რა მოხდა მე-15 საუკუნის დასაწყისში? მე-15 საუკუნის დასაწყისში უკვე ჯიქეთი და არის ქცეული ისტორიული აფხაზეთი. ეხლა ამაზეც ძალიან მოკლედ ვიტყვი, როგორ ჩანს ეს გამომჩა. თვითონ დავსვათ კითხვა მაშინ, რა არის ისტორიული აფხაზეთის ტერიტორია. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ სამეგრელო იყო დაუშვათ ცხენისწყლიდან მოყოლებული ვიდრე ანაკოფიამდე, ანუ ახალ ათონამდე, მაშინ რაღა იყო აფხაზეთი? აფხაზეთი იყო ტერიტორია ანაკოფიიდან ვიდრე ნიკოფსიამდე. აი ეს იყო ნამდვილი ისტორიული აფხაზეთი. შემდეგ უკვე შუა საუკუნეებში, ეს მე-15 საუკუნემდე ხდება, როგორც ჩანს, უკვე ჩნდება ჯიქეთი. სწორედ იმ ტერიტორიაზე, ნიკოფსიიდან მოყოლებული ვიდრე დღევანდელი ლესელიძის გაგრის ტერიტორიამდე, აი ამ მონაკვეთში ჩნდება ჯიქეთი. ვინ არიან ჯიქები და რატომ ჩნდებიან ისინი ამ ტერიტორიაზე და რატო ერქმება ამ ტერიტორიაზე ზოგადად საერთოდ ჯიქეთი? იმიტომ, ჩემო მეგობრებო, რომ ჯიქები არიან ისეთივე ჩრდილოკავკასიელი ტომები, როგორიც აფსუები. უბრალოდ ისინი უფრო ადრე ვიდრე აფსუები, ანუ ეს ადრეულ ტომებზე უფრო ადრე. მე ახლა ზუსტად ვერ გეტყვით, ისინი ადიღეური წარმოშობის ტომები არიან ისინი იგივენაირად თუ არა. ჯიქებზე არ მაქვს ასეთი დაწვრილებითი ინფორმაცია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტი ის არის, რომ აფსუებზე უფრო ადრე ისინი, ესე იგი, გადამოვიდნენ ჩრდილოეთ კავკასიიდან საქართველოს იმ ტერიტორიის იმ ნაწილში, რომელიც ყველაზე ნაკლებად იყო კავკასიონის მთებით დაცული. თქვენ მოგეხსენებათ გეოგრაფიულად, რომ დააკვირდეთ, ნიკოფსიიდან სოჭიმდე ან ადლერამდე ეს ტერიტორია არის ნაკლებად დაცული, იმიტომ რომ პრაქტიკულად იქ უკვე ძალიან დაბლდება და შემდეგ საერთოდ ხრება კავკასიონის ქედი. აქედან გამომდინარე, იქ მარტივი იყო შემოსვლა იმ ტერიტორიაზე და მაშინ, როდესაც ჩვენ ვიცით რა ხდება უკვე მე-12 საუკუნის შემდეგ, ანუ მე-13 საუკუნიდან უკვე ჩვენ ხედავთ, რაც ხდება საქართველოში, მონღოლთა შემოსევა მთლიანად დასცა ეს ქვეყანა თავიდან ბოლომდე, როგორც კულტურულად, როგორც სამხედრო თვალსაზრისით, პოლიტიკური თვალსაზრისით, სოციალური, ყველანაირად დასცა და ამ დროიდან იწყება ჩვენი ყველა უბედურება. ზუსტად აი ამ დროიდან, მონღოლების შემოსევამდე ჩვენ ყველაფერს გაუძელით, მაგრამ მონღოლები აღმოჩნდნენ დაუძლეველი ძალა. და ამ დროიდან უკვე იწყება იქ
ჩილო კავკასიელების შემოდინება, მასობრივი შემოდინება და ისინი ნელ-ნელა ჯერ ნიკოფსიიდან იწყებენ, შემდეგ მოდიან ნელ-ნელა დღევანდელი ტუაფსეს ტერიტორიამდე, შემდეგ ტუაფსედან მოდიან ნელ-ნელა სოჭიმდე და ასე ნელ-ნელა იკავებენ ამ ტერიტორიებს. ამის გამოძახილია და ამის გამო ხდება, რომ მაგალითად ვამეყ პირველი დადიანი იბრძვის ამ ჯიქების წინააღმდეგ, მათ ესე იგი დაიკავეს, ერთი პერიოდი შემოვიდნენ სოჭში, იქ დახოცეს, იქ იყო მეგრული მოსახლეობა, მეგრულენოვანი, დახოცეს ისინი, იყო დიდი უბედურება, დიდი სასაკლაო, შემდეგ ვამეყ დადიანმა დაიწყო მათ წინააღმდეგ ბრძოლა, მიაღწია გარკვეულ წარმატებებს, მაგრამ იმდენს ვერა, რომ მთლიანად აღეკვეთა მათი ესე იგი თარეში ამ სოჭის მიმდებარე ტერიტორიაზე. და ამის შემდეგ უკვე ლევან მეორე მოდის, რომელმაც მოახერხა თურქების დახმარებით, მან დაიხმარია თურქეთის ფლოტი, დაიქირავა და ამ ფლოტის დახმარებით მთლიანად გაანადგურა იქ მოწინააღმდეგე, გაათავისუფლა სოჭი, გაათავისუფლა მიმდებარე სოფლები და შესაბამისად გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ყოველ შემთხვევაში მისი მმართველობის განმავლობაში, სანამ ლევან მეორე ცოცხალი იყო, ის ესე იგი აკავებდა ამ ჩრდილო კავკასიურ შემოსევებს. ეხლა მე ძალიან წინ წამოვედი, ანუ წინ წავედი ფაქტებში, უკვე ლევან მეორემდე მოვედი, მაგრამ აქ საგულისხმო სწორედ ეს ფაქტია, რატომ იბრძვის ვამეყ პირველი დადიანი, რატომ იბრძვის აფხაზეთის, ისტორიული აფხაზეთის ტერიტორიის დასაცავად და შემდეგ ლევან მეორე, რა ხდება. ამის პასუხი არის ძალიან მარტივი. სამეგრელოს სამთავრო, როგორც კი შეიქმნა, იმ დღიდან მოყოლებული, ვიდრე მე-17 საუკუნემდე, თუ აღვწერთ, მე-17 საუკუნემდე ოდიშის სამთავროში შემოდიოდა აფხაზეთის სამთავრო. ანუ დადიანის ვასალი იყო შარვაშიძე. მე უკაცრავად, მე არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მე უბრალოდ ამ შემთხვევაში ვაკეთებ ფაქტის კონსტატირებას, ეს არის აბსოლუტურად დადასტურებული ისტორიული ფაქტი, რომ ოდიშის სამთავრო იყო ჰეგემონი აფხაზეთის სამთავროზე და მას ესე იგი ემორჩილებოდა შარვაშიძე. ამიტომ იყო ის, რომ სოჭისთვის იბრძოდნენ დადიანები. ეს ახლა მე ცოტა როგორც გითხარით წინ გადავხდი, მაგრამ ეს მოიტანა იმ გარემოებამ, რომ მე აუცილებლად უნდა ამეხსნა ეს ფაქტები აფხაზთა ჯიქების შემოსვლის, ანუ ჯიქების შემოჭრის და შემდეგ უკვე აფსურდული ტომების შემოსვლის, ადიღეური ტომების შემოსვლის შესახებ. ანუ ჯიქეთი, უკვე ეს ტერიტორია სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ იქცა ჯიქეთად, ეს არის ისტორიული აფხაზეთის ტერიტორია და მანამდე, რა თქმა უნდა, ისტორიული ძველი კოლხეთის ტერიტორია და აქ უკვე დასახლებულები არიან ჯიქები. ნუ ეს ჯიქები სავარაუდოდ, ამ ჯიქების შთამომავლები არიან ის შაფსუღები, რომლებიც დღეს ცხოვრობენ მაგალითად ტუაფსეს და სოჭის მიმდებარე ტერიტორიაზე, ტუაფსეში მაგალითად მასიურად შაფსუღები ცხოვრობენ და ასევე ამ მიმდებარე შავი ზღვის სანაპიროს მიმდებარე ქალაქებსა და სოფლებში და ნუ სავარაუდოდ ესენი უნდა იყვნენ ჯიქების, თუ პირდაპირი არა ირიბის შთამომავლები მაინც. და იცით, ბედის ირონია კიდე რა არის, რომ ჩვენ საქართველოს პარლამენტმა რამდენიმე წლის წინ, ეს იყო დაახლოებით 12-15 წლის წინ, დიდის ამბით ესე იგი ჩერქესთა გენოციდი ვაღიარეთ და ვაღიარეთ კერძოდ უბიხების გენოციდი, რომ ესე იგი უბიხების უკანასკნელი ბრძოლა, ასე ვთქვათ, რუსეთის იმპერიასთან შედგა სოჭის მიმდებარე ტერიტორიაზე და იქ ესე იგი განადგურდნენ ისინი, მათი ასე ვთქვათ რაზმი მთლიანად განადგურდა და ნუ მოხდა, ამას მოყვა მთლიანად უბიხების იქიდან დარჩენილი მშვიდობიანი მოსახლეობის აყრა, გადასახლება თურქეთში, შემდეგ ისინი იყვნენ ისედაც მცირე რაოდენობის და თურქეთში უკანასკნელი უბიხურად მოლაპარაკე ადამიანი გარდაიცვალა, თუ არ ვთქვი 2000-იანი წლების დასაწყისში თუ რაღაც.
და დიდი სამბით ვაღიარეთ, ესე იგი ამათი გენოციდი. ამ დროს ვინ იყვნენ ეს უბიხები? ეს უბიხები იყვნენ სწორედ ამ ჯიქების შთამომავლები, რომლებმაც თავის დროზე, როგორც უკვე აღნიშნე, ქართველების სისხლი დაღვარეს უმოწყალოდ, კერძოდ ამოხუცეს იქ სოჭის მეგრული მოსახლეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, აი ასეთი ხალხი ვარ. ჩვენ არ გვახსოვს ჩვენი წარსული, ჩვენ არ ვიცით ვინ იყო ჩვენი მტერი, ვინ იყო ჩვენი მოყვარე და წაღმა უყუღმა, ესე იგი, ვაკეთებთ არასწორ ნაბიჯებს და არასწორ გადაწყვეტილებებს ვიღებთ. Შემდეგ როგორც მოგახსენეთ, როცა უკვე ჯიქეთი ის ტერიტორია ჯიქეთად არის ქცეული, შემდეგ იწყება უფრო აღმოსავლეთისკენ სწრაფვა ჩრდილოკავკასიური ტომების, მათ მადა გაეხსნათ და ამ დროიდან შემოდიან, როგორც გითხარით, უკვე ეს ადიღეური ტომები, რომლებიც უშუალო წინაპრები იყვნენ აფსუების. და შემოდიან სად? შემოდიან ბზიფის ხეობაში. ისინი იკავებენ ბზიფს, ანუ დღევანდელი გაგრის ტერიტორიას და ნელ-ნელა მოდიან, მოჩოჩავენ ანაკოფიისკენ, ანაკოფიის შემდეგ გუდაუთა, შემდეგ უკვე მოადგებიან სოხუმს. მაგრამ აქ ხდება ისეთი რამე, რომ ამ ყველაფერს, ეს უცნაური პროცესია, ეს ყველაფერი როგორც ჩანს აწყობთ შარვაშიძეებს და შარვაშიძეების ყოფნაც აწყობთ ამ ადიღეურ ტომებს. იმიტომ რომ ისინი არ კლავენ, არ დევნიან და არ ემტერებიან შარვაშიძეს, აღიარებენ შარვაშიძეს თავიანთ, ასე ვთქვათ, ხელმწიფედ და ამ დროს კიდე შარვაშიძე, რა თქმა უნდა, იყენებს ამ ყველაფერს იმისთვის, რომ ნელ-ნელა გამოვიდეს დადიანის დაქვემდებარებიდან და ვასალობიდან, ანუ ოდიშის ვასალობიდან. ანუ ხდება, ხედავთ როგორი ტრაგიკული გადაბმა ხდება, ასე ვთქვათ, ინტერესების. ერთი მხრივ მოდის მტარვალი, რომელსაც არ აქვს განათლება, რომელმაც არ იცის არანაირი, საერთოდ წერა კითხვა არაფერი, რომელიც არის წარმართი, საერთოდ არასდროს არ ყოფილა მანამდე ქრისტიანი და არ ზიარებია ქრისტიანობას, და აი ასეთი ველური ძალა მოდის და ეს ველური ძალა აწყობს შარვაშიძეს, რომელიც არის ეთნიკურად, გენეტიკურად, ყველანაირად ქართველი, და ამ დროს ამ ველურ ძალასაც აწყობს შარვაშიძე, როგორც გარკვეულ მფარველად და გარკვეულ, ასე ვთქვათ, ზურგად თავისი ხალხისთვის. აი ამ ინტერესების დამთხევას ეწირება იქ მცხოვრები მეგრულენოვანი და სვანურენოვანი მოსახლეობა. ამ დროს ისპობა და ნადგურდება და იძარცვება ბიჭვინთის საკათალიკოსო ტაძარი. მოგახსენებათ, ბიჭვინთის ტაძარში, ამ კომპლექსში იჯდა აფხაზეთის კათალიკოსი და ხდება სრულიად უკაცრიელი მთელი ეს ტერიტორიები. ანუ სადაც შემოდის ეს ველური ძალა, იქ ცხოვრება წყდება ფაქტიურად. არის მე ცნობები, რა თქმა უნდა, ამას მე არაფერს არ ვიგონებ, რასაც ვლაპარაკობ, არის ისტორიული ცნობები იმის შესახებ, თუ როგორ გაპარტახდა და როგორი უკაცრიელი გახდა და გალობა და დაუშვათ წირვალოცვა კი არა, საერთოდ უკაცრიელი გახდა ბიჭვინთის ტაძრის, არამხოლოდ ტაძარი, არამედ მიმდებარე ტერიტორია, სოფლები, თვითონ ბიჭვინთაც, იმიტომ რომ ხალხი ამოხოცეს. აი ესეც თქვენი ქართველთა გენოციდი მე-15 საუკუნეში ჩატარებული, რომლის, ესე იგი, ბოლო აკორდი აგერ ჩვენს თვალწინ 93 წელს შედგა. ასეთი ვითარება მოკლედ აფხაზეთში, აფხაზეთი მოიცვა სრულმა განუკითხაობამ და აფხაზეთი მოიცვა სრულმა ანარქიამ. და სწორედ ამის წყალობით და აი ასეთი მოვლენების ტალღაზე შემოდიან აფსუები საქართველოში. ამიტომ არის ეს ხალხი ჩვენს მიმართ აპრიორი მტრულად განწყობილი, რომ ასეთი ისტორიით მოდიან, ასეთი ფაქტებით მოდიან. და ჩვენ ეს ყველაფერი უნდა ვიცოდეთ, ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გქონდეს გააზრებული. მაგრამ მე მინდა გითხრათ, როგორც ცუდი, ასევე კარგიც, მე არ მინდა დავმალო რაიმე ისტორიული ფაქტი. აი მაგალითად,
კარგი ფაქტი, ფაქტები აბსურდების შესახებ. Ეს ხალხი რომ შემოვიდა ცეცხლითა და მახვილით თავის დროზე და გააოხრა მთელი ეს ისტორიული აფხაზეთის და ისტორიული ოდიშის ტერიტორიები. Ამის მერე ხდება მათი შემოსვლა ოჩამჩირის რაიონში, დღევანდელი ოჩამჩირის რაიონში. Და ოჩამჩირეში ხდება უცნაური რამ, რაც მანამდე არ დაფიქსირებულა ქართველებსა და აფხაზებს შორის. Ოჩამჩირეში შემოსულმა აფხაზებმა დაიწყეს ადაპტაცია ადგილობრივ მოსახლეობასთან. Ანუ იმის ნაცვლად რომ დაუშვათ ისევ დარჩენილიყვნენ რაღაც ტრად, ცალკე ანკლავი ქონოდა, ცალკე ეცხოვრათ, არ გაკარებოდნენ ადგილობრივებს, ამის ნაცვლად მათ დაიწყეს მათთან ურთიერთობა, აქტიურ ურთიერთობაში შესვლა და ეს ურთიერთობა პირველ რიგში გამოიხატა შერეული ოჯახების შექმნაში. Და ვიზია საუბარი, ოჩამჩირეში საუბარია რა თქმა უნდა მეგრელებზე და მეგრელები და აფხაზები იწყებენ შერეული ოჯახების შექმნას, არის ერთმანეთთან მიმოსვლა, არის ერთმანეთთან ესე იგი დამოყრების და დაახლოების პროცესი და ამ პროცესში აფსუები ხდებიან ქრისტიანები. Ოჩამჩირელი აფსუების შესახებ ყოველთვის გაგვიგია ალბათ ყველა ჩვენთაგანს რომ ოჩამჩირელი აფსუები ყოველთვის ჯობდნენ გუდაუთელ აფსუებს. Რატომ ხდებოდა ეს? რატომ იყო ასეთი აზრი ჩამოყალიბებული? იმიტომ რომ ამას აქვს ეს ისტორია. Რო ოჩამჩირეში ჩასახლებულმა აფსუებმა დაიწყეს მეგრელებთან ინტეგრაცია და შესაბამისად მეგრელებთან ინტეგრაციამ აუცილებლად მოიტანა მათი გაქრისტიანება. Და ილორის ცნობილი სალოცავი, რომელიც ახლა ყველა ნებისმიერ ადამიანს რო კითხო საქართველოში, ეს არის სალოცავი აფხაზეთში. Ეს არის სალოცავი ოდიში. ეს არის ოდიშური სალოცავი, ძველ მეგრული სალოცავი, რომელიც აერთიანებდა სწორედ ამ ოჩამჩირელ აფსუებს და მეგრელებს და ასევე არამხოლოდ ოჩამჩირელ აფსუებსა და მეგრელებს, არამედ ეს აერთიანებდა ლაზებსაც, ეს აერთიანებდა იმერლებსაც, გურულებსაც, მოკლედ მთელი დასავლეთ საქართველოს უმთავრესი წმინდა გიორგის უმთავრესი სალოცავი იყო ილორი, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გაინტერესებს სწორედ აფხაზურ მეგრული, ანუ აფხაზურ ქართული ურთიერთობის ჭრილში და სწორედ აი ამ ჭრილში ითამაშა ილორმა უდიდესი როლი. ილორში მოღვაწე სასულიერო პირები მასიურად აქრისტიანებდნენ, ნათლავდნენ აფსუებს და შესაბამისად ჩვენ მივიღეთ მშვენიერი მათი ასე ვთქვათ ამ ასეთი მეგობრული და ახლობლური ურთიერთობის შედეგად ჩვენ მივიღეთ უკვე მეოცე საუკუნეშიც კი ჩვენ თუ ვინმე აფხაზია, ანუ აფსუა ყოფილა საქართველოსადმი სიყვარული და პატივისცემით განწყობილი აბსოლუტური უმრავლესობა, მე შეურაცხყოფა მაინც არ მინდა ბოლომდე მივაყენო ყველა სხვა დანარჩენი რაიონებში მცხოვრებ აფსუებს, იმიტომ რომ მე ვიცი ბევრი იყო სოხუმელი აფსუაც, იყვნენ გუდაუთელი აფსუებიც, რომლებიც საქართველოსადმი არ იყვნენ მტრულად განწყობილები, მაგრამ პროცენტული თვალსაზრისით რო ავიღოთ, ოჩამჩირელი აფსუები იყვნენ ყველაზე ქართველთ მოყვარე და ყველაზე ასე ვთქვათ საქართველოს პატრიოტი აფსუები. ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ თუნდაც კომუნისტური ეპოქის მაგალითები, მაგალითად ბორის ადლეიბა. ბორის ადლეიბა იყო ადამიანი, რომელიც ოთარ ზუხბაიასთან ერთად, ვისაც ახსოვს იმ თაობას, აი უფროს თაობას კარგად ახსოვს ეს ადამიანები, აფხაზეთელებს განსაკუთრებით, ვინც აფხაზეთიდან არის, რომ ბორის ადლეიბას და ოთარ ზუხბაიას ტანდემი იყო ერთ-ერთი საუკეთესო მთელ ამ კომუნისტურ ეპოქაში, რომ ბორის ადლეიბა იყო ის ადამიანი, რომელიც ქართველების მიმართ იყო ძალიან თბილად განწყობილი და არსებობს ეგეთი აზრი, რომ ბორის ადლეიბა რომ ესე იგი აერჩიათ მაშინ არძიმბას ნაცვლად, საქართველოს მდგომარეობა იქნებოდა გაცილებით უფრო კარგი, ვინაიდან ადლეიბა არ დაუშვებდა იმ
მავნებლობას და ბოროტებას, რაც დაუშვა და არა მხოლოდ დაუშვა, არამედ რის სათავეშიც ჩადგა ეს ავადსახსენებელი ვლადისლავ არძიმბა. Და ეს ნამდვილად მართალია, მე მჯერა, ვინაიდან ის ყოფილა განსაკუთრებული პიროვნება, რომელსაც განსაკუთრებულად უყვარდა მეგრელები და შესაბამისად უყვარდა ქართველებიც. ამიტომ ჩვენ როდესაც ლაპარაკობთ აფსუებზე, მათ ცუდთან ერთად ყოველთვის უნდა ვახსენოთ კარგიც. და ნებისმიერ სხვა ნებისმიერ ეთნოსზე, ერზე საუბრის დროს ყოველთვის უნდა გავაკეთოთ ესეთი რამ, ვინაიდან არ უნდა დავემსგავსოთ ჩვენ ტრებს. ჩვენ უნდა ვიყოთ მათზე უკეთესები. მოკლედ ისევ რომ დაუბრუნდეთ შუა საუკუნეებს, როგორც ხედავთ, შარვაშიძეებმა გამოიყენეს მთელი ეს მდგომარეობა, მთელი ეს შემოსევები თავიანთ სასარგებლოდ და მათ ფაქტიურად თავიანთ სამსახურში ჩაიყენეს აფსუები. ბუნებრივია, დროთა განმავლობაში აფსუებიც გარკვეული ნაწილი ყოველ შემთხვევაში მათი, თუნდაც უკვე ნახსენები ოჩამჩირელი აფსუები გამოდგება მშვენიერ მაგალითად, ისინი განვითარდნენ, მათ ადაპტაცია განიცადეს ჩვენს საზოგადოებაში, მიიღეს ჩვენი ადაწესები, მიიღეს ჩვენი რელიგია და ასე ვთქვათ გაკეთილშობილდნენ. მაგრამ დარჩა ნაწილი, რომელიც ნახევრად ველურ პირობებში აგრძელებდა ცხოვრებას. და როდესაც ეს გამოჩნდა, ასე ვთქვათ, აფსური მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, რომელიც გაქრისტიანდა და ნორმალურ, ასე ვთქვათ, ქრისტიანობას ამ შემთხვევაში ვახსენებ იმის გამო, რომ ეს გარკვეულად ამ ქრისტიანობამ მათში შემოიტანა ცივილიზაცია. თორე ახლა მე ამით არაფრის თქმა არ მინდა სხვა რაღაც რელიგიების, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფის მიყენების ან რაღაც დამცირების. უბრალოდ ეს მოხდა მართლა ასე, როდესაც ისინი ფაქტიურად თავიანთ წარმართულ ღვთაებას, აჟარას აღიარებდნენ და მეც არაფერს, უკვე მათი ნაწილი გაქრისტიანდა და შესაბამისად მათში შემოვიდა წერა კითხვაც, ცივილიზაციაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უკვე აი ამ ნაწილთან აფხაზი თავადები, მოდი ახლა გავიხსენოთ ვინ არიან აფხაზი თავადები. აფხაზი თავადები, ანუ ქართველები, იგივე აფხაზები, ეს ძირძველი აფხაზები, ანუ ისეთივე ქართველები, როგორც მეგრელები, სვანები და ასე შემდეგ, აფხაზები ამყარებენ მათთან ბუნებრივია კონტაქტს. აფხაზი თავადები, აზნაურები აძლევენ თავიანთ შვილებს, მაგალითად აღსაზრდელად აფსუა გლეხებს, ისევე როგორც მეგრელ გლეხებს. თუ აფხაზმა თავადმა, ესე იგი მეგრელ გლეხს ან აფხაზ გლეხს მისცა თავისი შვილი, ნუ ის რა თქმა უნდა მას არ ეწოდინება აფსუური, მაგრამ თუ მისცა აფსუა გლეხს შვილი გასაზრდელად, იქ აფსუები თავიანთ ოჯახში ერთმანეთში შვილებთან ცოლქმარი და ასე შემდეგ ლაპარაკობენ აფსუურად. შესაბამისად ეს ისწავლეს ამ ბავშვებმა, ანუ აფხაზმა თავადებმა, აი ამდაგვარად, აი ამ ფორმით ისწავლეს აფსუური. დღეს როდესაც საუბარი ამას რატო ვამბობ? ამას ვამბობ იმიტომ, რომ დღეს საუბარია, რომ აბა შარვაშიძე რო აფსუურად ლაპარაკობდა და ვიღაცამ რო ემხვარმა აფსუური იცოდა და მარღანიამ და საიდან მოვიდნენ ესენი აფსუები, აფსუური ცოდნა, ამ ენი საიდან მოვიდა? აქედან მოვიდა, მეგობრებო, აქედან. გაშვილებები და უბრალოდ ძუძუმტეებმა, აფსუა ძუძუმტეებმა, გლეხებმა ასწავლეს მათ აფსუური ენა. და შესაბამისად, გარდა იმისა, რომ ძიძე, ასე ვთქვათ, ძიძები ყავდათ აფსუები, გარდა ამისა ხო ჰქონდათ უბრალოდ ურთიერთობა, ისედაც ყოველდღიური ურთიერთობა თუ არა, ყოველკვირეული ურთიერთობა მაინც ხო ჰქონდათ ამ ხალხთან, როგორც აფსუებმა ისწავლეს მეგრული? და მშვენივრად ლაპარაკობთ დღემდეც კი აი ამ სეპარატისტულ და საზიზღარ გარემოშიც კი ძალიან ბევრმა აფხაზმა აფსუამ იცის მეგრული. და მაშინ მით უმეტეს, როდესაც ისწავლეს მათ მეგრული, შესაბამისად მეგრელებმაც და აფხაზებმაც, ანუ ძირძველმა აფხაზებმაც ისწავლეს აფსუური. ეს
ასე ვთქვათ, ორმხრივი პროცესია, ჩვეულებრივი ამბავია. გაიხსენეთ, არ წავიდეთ არსად შორს, გავიხსენოთ თბილისი. თბილისში ძალიან ბევრმა, განსაკუთრებით ძველთაობაში, ძალიან ბევრმა თბილისელმა ისოდა სომხური. Რატომ? იმიტომ რომ სომხებთან ჰქონდათ ურთიერთობა, მეგობრობდნენ, იტალიური ეზოები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Და ეს ბუნებრივი ამბავია და ამაში არაფერი ცუდი არ არის. Ზუსტად ასე ხდებოდა აქაც. Სხვა კი არაფერი არ მომხდარა. Ai ესეთი ამბა, ai ესეთ ბუნებრივად ძალიან მარტივად შეიძლება ყველაფრის ახსნა, რაც შეეხება აფხაზეთს, რაც შეეხება აფხაზებს და რაც შეეხება აფსუებს. Მაგრამ ჩვენ ყველაფრის გართულება გვინდა, ჩვენ არა ამ შემთხვევაში ვამბობ ზოგიერთი არაკეთილსინდისიერი ქართველის და ნუ რა თქმა უნდა თავის მხრივ დაინტერესებული რუსებისა და აფსუების მხრიდან ხდება ამ ყველაფრის პროვოცირება, მაგრამ ჩვენც ვართ შეიძლება შემთხვევაში ასეთ რაღაცებს აყოლილი და გვაქვს ერთი ჭმუნვა და ერთი ესე იგი დარდი და სევდა იმის თაობაზე თუ რატომ იცოდა იმან აბსურდი, ამან აბსურდი და ასე შემდეგ ხო არ იყო ეს მისი მშობლიური ენა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Არა მეგობრებო, ყველაფერ ამას აქვს ძალიან ადამიანური და ძალიან ბუნებრივი ახსნა. Როგორც გითხარით, ძალიან ბევრმა თბილისელმა განსაკუთრებით ძველ თაობაში იცოდა ქურთულიც, იცოდა სომხურიც, იცოდა აზერბაიჯანულიც. საყველპურო რაღაცა მე არ ვიძახი რომ ახლა ყველა მიცოდა კარგად და სხვაპასხუპით ეს ენები, მაგრამ რაღაც საყველპურო საურთიერთობოდ რაღაც სიტყვები და რაღაც წინადადებას ყველა შეძლებდა ლაპარაკს. Შორს რო არ წავიდე, მე უშუალო დედაჩემზე ვიტყვი, დედაჩემი რომელიც ავლაბარშია გაზრდილი, მან მშვენივრად იცოდა სომხური, ახლა უბრალოდ წლებია ჩამოშორებულია იმ გარემოს და ამიტომ ნელ-ნელა დავიწყებას მიეცა, იცით ალბათ რომ ენა უცხო ენა ძალიან ადვილად შეიძლება ადამიანს დაავიწყდეს თუ წლების განმავლობაში არ ქონდა არ აქვს ამ ენასთან კონტაქტი. Და დედაჩემმა მშვენივრად იცოდა სომხური. Და ასეა ძალიან ბევრი. Აი ეს არის მეგობრებო ახსნა. Არ უნდა ამას რაღაც ფილოსოფია და რაღაც გამოგონება ორაბორიგენობის და სამაბორიგენობის და იდიოტობის. ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. Კიდევ გეტყვით ძალიან კაფეო მაგალითს, რუსეთი და უკრაინა. ზუსტად ის რაც გაუკეთეს რუსებმა უკრაინას, გაგვიკეთეს აფსუებმა ჩვენ. Და რა კუთხით ვამბობ? Დავიწყოთ ქვეყნის სახელით. Ჩვენ მქონდა ქვეყანა აფხაზეთი, აფხაზთა სამეფო და ეს სახელი დღეს მიტაცებული აქვს აფსუებს და თავიანთ ქვეყანას დაარქვეს აფხაზია და შესაბამისად თავიანთ თავს აფხაზცი, ანუ აფხაზები, ხო? Მაგრამ სინამდვილეში თავიანთ თავს აფსუას ეძახიან და თავიანთ ქვეყანას აფსნის, ხო ესეა? Ეს ყველამ ვიცით. Ახლა რა ხდებოდა და რა მოხდა კიევთან დაკავშირებით? კიევის სამთავრო, რომელიც არის პირველი, ასე ვთქვათ, ამ ეგრეთ წოდებულ რუსულ სამყაროში ეს არის პირველი სახელმწიფო. კიევის სამთავროს სახელწოდება რა არის? კიევსკაია რუს, ანუ კიევის რუსეთი. ანუ რა გამოდის? ზუსტად ისე, როგორც აფხაზებმა, ანუ აფსუებმა წაგვართვეს სიტყვები აფხაზეთი და აფხაზი, ზუსტად ასევე რუსებმა უკრაინელებს წაართვეს სახელი რუს, რომელიც დაირქვეს თვითონ, არადა სანამ რუს დაირქმევდნენ, ანუ სანამ რუსეთს დაირქმევდა რუსეთი, მანამდე რუსეთს ერქვა მოსკოვია. Რატო მოსკოვია? იმიტომ რომ რუსეთი, აი ანუ ის ისტორიული ის მოსკოვია იყო მხოლოდ და მხოლოდ მოსკოვის სამთავრო და მეტი არაფერი. Ტერიტორია იყო მოსკოვი და მისი გარშემო ასე ვთქვათ მიწები. Და დაირქვეს ესე იგი თავიანთ ქვეყანას დაარქვეს რუსეთი და თავიანთ თავს დაარქვეს რუსები. აი ზუსტად იდენტური რამე რაღაც მოხდა აფსუების შემთხვევაშიც. ამიტომ ჩვენ ამხელა მაგალითები გვაქვს თვალწინ. აი უზარმაზარი მასშტაბი, ამაზე უფრო მასშტაბური მაგალითი რა მოვიყვანო? როგორიც არის უკრაინის და რუსეთის მაგალითი, როდესაც ერთმა ქვეყანამ მთლიანად წაართვა მეორეს, როგორც ისტორია, ასევე ქვეყნის დასახელება, ასევე ეროვნების დასახელება. აი ზუსტად იგივე მოხდა ჩვენ შემთხვევაში, ჩვენ და აფსუების შემთხვევაშიც. წაგვართვეს სახელი, წაგვართვეს ისტორია
წაგვართვეს სახელი, იმიტომ რომ დიდი სამბით ამტკიცებენ, რომ თვითონ არის ეს აფხაზები არიან თვითონ. წაგვართვეს ისტორია, იმიტომ რომ აგერ როგორც წინა გადაცემაში ვთქვი, ლეონ მეორეს ჯილდოს ორდენები აქვს, რომლითაც აჯილდოებენ კაციჭამია აფსუებს, რომლებიც ქართველების გენოციდში იღებდნენ მონაწილეობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მიტაცებული აქვს შესაბამისად ჩვენი ერთ-ერთი კუთხის სახელი მიტაცებული აქვს თავიანთი ეთნოსის სახელად და თავიანთ თავს აფხაზებად მოიხსენიებენ საერთაშორისო ურთიერთობებში, თორემ თვითონ ძალიან კარგად ვიცით ჩვენც და მათაც, რომ თვითონ თავიანთ თავს ეძახიან აფსუებს და თავიანთ ამ არარსებულ ქვეყანას ეძახიან აფსნის. აფსნი აუცილებლად იქნებოდა ალბათ რაღაც დასახელება, რომელიც არსებობდა მაშინ შუა საუკუნეებში ჩრდილოეთ კავკასიაში. ასე რომ მეგობრებო, თუ ბრმები არა ვართ, რატომ უნდა დავებრმავოთ თვალი? ეს არის ჩვეულებრივი ამბავი, როგორც აღმოჩნდა სამწუხაროდ მსოფლიო ისტორიაში, როდესაც ერთი ეთნოსი, ერთი ხალხი იტაცებს მეორე ხალხის, მეორე ეთნოსის, როგორც ისტორიას, ისე სახელწოდებას და ისე ყველაფერს, ტრადიციებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ არ გვჭირდება ბორბლის გამოგონება, ეს ბორბალი გამოგონილია და ამ ბორბლის ავტორები არიან პირველ რიგში პავლე ინგოროყვა, ნიკო ბერძენიშვილი და სიმონ ჯანაშია და მოდით ნუ ვებრძვით ამ ავტორიტეტულ სახელებს, ნუ ვაქცევთ მათ აფსუების და რუსების სამასხროდ მათ სახელებს და მოვიქცეთ ისე, როგორც ჩვენი ეროვნული ინტერესები გვკარნახობს. და ჩვენი ეროვნული ინტერესი ამ შემთხვევაში ემთხვევა ობიექტურ ჭეშმარიტებას და ისტორიულ სინამდვილეს. აი ამაშია ჩვენი ძალა. არიან ქვეყნები, მაგალითად აზერბაიჯანელები, რომლებსაც უწევთ თეთრზე შავის თქმა. მაგალითად აზერბაიჯანელი ისტორიკოსები წარმატებით, ასე ვთქვა, ბჭყალებში წარმატებით ამტკიცებენ იმას, რომ თითქოს აზერბაიჯანელები ერი არის ალბანელების წინავე, ისა შამმავალი ერი, რაც არის აბსურდი. გენეტიკურად, ეთნიკურად არანაირი ბმა აზერბაიჯანელებს, რომელიც არის თურქმანული ტომი, ისინი თურქულენოვანი ტომებია, არანაირი კავშირი არ აქვთ ალბანელებთან, ძველ ალბანელებთან, რომლებიც იყვნენ კავკასიის ერთ-ერთი აბორიგენი მოსახლეობა. მაგრამ ამის მიუხედავად აზერბაიჯანელი ისტორიკოსები ერთხმად ამტკიცებენ, რომ ისინი, როგორც აღნიშნე, ისინი არიან ალბანელების შთამომავლები. ანუ აზერბაიჯანელი ერი არის ალბანელი ერის შთამომავალი. და დარწმუნებული ვარ, მას არ ყავს ამ შემთხვევაში ოპონენტები, არ ყავთ ამ აზერბაიჯანელ ისტორიკოსებს თვითონ აზერბაიჯანში. და ჩვენ, რომლებსაც გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ჩვენს მხარეს იყოს არა მხოლოდ საერთაშორისო სამართლებრივი სისტემა დღევანდელი თანამედროვე, არამედ ჩვენს მხარეს იყოს ისტორიული სინამდვილეც, აი ამის ფუფუნება რომ გვაქვს, აი ასეთ ხალხს ყავს, აი ასეთი ისტორიკოსები, ესეთი პოლიტიკოსები და ესეთი ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, რომელიც პირდაპირ წყალს ასხამს აფსუების და შესაბამისად რუსების წისქვილზე. აი ეს არის უბრალოდ არამხოლოდ დასანანი და საწყენი და გასაბ, ეს არის უბრალოდ ამაზრზენი ფაქტი. და ასეთი ფაქტები რომ ხდება იმ ქვეყანაში, იმ ერში, ძალიან რთულია კონდეს რაიმე ნათელი მომავლის იმედი. ამიტომ ჩვენ ასეთ ფაქტებს, აი ამ სიმახინჯეს უნდა ვებრძოლოთ მაქსიმალურად და უნდა ვებრძოლოთ ყველა ფრონტზე. იქნება ეს სოციალური ქსელი, იქნება ეს ტელემედია, რადიომედია, ჟურნალ-გაზეთები, იქნება ეს დაუშვათ თუნდაც იგივე სამეცნიერო ფურცლები. ყველაზე მეტად მე აი ეს მინდა, რომ სამეცნიერო წრეში, ისტორიოგრაფების წრეში მოხდეს პირველ რიგში აი ამ სიმახინჯის დამარცხება. ქართველმა ისტორიკოსებმა საღად მოაზროვნე, ობიექტურად მოაზროვნე ისტორიკოსებმა უნდა
დაძლიონ ეს სიმახინჯე და პირველ რიგში მათ უნდა დაამარცხონ ეს სიმახინჯე. წინააღმდეგ შემთხვევაში გეუბნები ჩვენ ხვდებით უბრალოდ დასაცინი ერი და აჭრელებულია კიდეც სოციალური ქსელები აფსუების და რუსების დამცინავი ვიდეო მიმართვებით და დამცინავი რაღაც ესე იგი კოლაჟებით ქართველების მისამართით. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვართ ხალხი, რომელიც ჩვენ საკუთარ თავს ვებრძვით. მიდრეკილები ვართ სუიციდისკენ. ასეთი მიდგომით და ასეთი აზროვნებით ჩვენ ვერასდროს ვერ დავიბრუნებთ აფხაზეთს. აი ყველაზე ნათელი მაგალითი რომ ვთქვათ, დღეს განსაკუთრებით გააქტიურებულია ქართულ პოლიტიკურ კლასში იდეა აფსუებთან ერთად რაღაც სახელმწიფოთა კავშირის ჩამოყალიბების შესახებ. ანუ გარკვეული კონფედერაციის შექმნის შესახებ. რა არის კონფედერაცია? კონფედერაცია ეს არის ორი ან მეტი სახელმწიფოს კავშირი. ხას უსვამ, ორი ან მეტი დამოუკიდებელი სახელმწიფოს კავშირი. ეს არ არის ფედერაცია, მეგობრებო. ფედერაცია არის საკავშირო სახელმწიფო. როდესაც სახელმწიფო არის ერთი და მასში სუბიექტების ავტონომიების სახით შედის ყველა დანარჩენი რეგიონი. ამდენად კონფედერაციაზე საუბარი ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა ვაღიაროთ აფსუების დამოუკიდებლობა, უნდა ვაღიაროთ მათი სუვერენიტეტი და ჩვენი ხელშეწყობით ვაქციოთ ისინი საერთაშორისო პოლიტიკისა და სამართლის სუბიექტებად. აი მეგობრებო, რა შედეგი მოაქვს გაყალბებული ისტორიის სწავლებას და გაყალბებული ისტორიის ჩაგონებას ადამიანებში. ისტორიკოსების მიერ წამოწყებული ესტაფეტა წარმატებით ბჭყალებში წარმატებით გააგრძელეს პოლიტიკოსებმა. ამას ყველაფერს მივყავართ დაღუპვისკენ. და ეს ჩვენ არ უნდა დავუშვათ. თუ ჩვენ ამას დავუშვებთ, ჩვენ მაშინ ღირსი ვიქნებით დეზინტეგრაციის, ღირსი ვიქნებით სუვერენიტეტის, როგორც დეიურე ისე დეფაქტო დარღვევის და შესაბამისად ქვეყნის როგორც დეიურე ისე დეფაქტო დაშლის. ეს მძიმე თემა არ მინდა რომ ასე მძიმე დავასრულოთ. მე მაინც მინდა რომ იმედი დავიტოვო, რომ საღიაზრი გამოიმარჯვებს ქართულ ისტორიოგრაფიაში პირველ რიგში და ქართული ისტორიოგრაფია შეძლებს ამ საღიაზრის დამკვიდრებას ქართულ საზოგადოებაში და შესაბამისად ქართული საზოგადოებაც გამოზრდის ისეთ პოლიტიკურ კლასს, რომელიც არ დაუშვებს მსგავს პრეცედენტს, საქართველოს რღვევას, ქართული სახელმწიფოებრიობის რღვევას და ქართული სახელმწიფოებრიობის დასამარებას. დღეისთვის სულ ეს იყო მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ახალი და საინტერესო თემებით. გმადლობთ ყურადღებისთვის.